ჯოინთი და ეს არის გასაღება, რო იცოდეთ, ანუ 300 უბრალოდ ვარი. ეს ჯოინთი, ორი ჯოინთი, სამი ჯოინთი. ეხლა მე რაც გავაკეთე, ეს არის გასაღება. ამის გამო საქართველოში ადამიანებს ციხეში სვამენ. Better if they go and catch real criminals and stop like watching us. Volg het nieuws terwijl het gebeurt. De nieuwe app van RTL Nieuws. Download hem nu.